დავიბადე გავიზარდე სამცხე ჯავახეთის ყველაზე მაღალ მთიან კუთხეში სოფელ შდანოვში და 2018 წელს ჩავაბარე ილიას სახელმწიფო თბილისის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი. სოფელში ცხოვრობა მინდა ვთქვა რომ არის ძალიან რთული პირველ რიგში. არ აქვს მნიშვნელობა თუ რა პროფესიით სწავლობენ ან დაამთავრებენ. თუ დაბრუნდნენ სოფელში, მაინც და მაინც ფიზიკური ტანჯვა ბევრია და მარტო როგორც ვთქვა, არ აქვთ პირადი ცხოვრება, გარე წუხილები და ფიზიკური ტანჯვა ბევრია სოფელში. მე ხვების ხვებთან შედარებით უფრო კარგი ცხოვრება მაქვს, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ დედაც, ბაბუაც, ბებიაც ყველაფერს აკეთებენ, მე მარტო შენ მარტო ისწავლე და არაფერი არ გვინდათ. მაგრამ რა თქმა უნდა, სწავლასთან ერთად ოჯახთან ოჯახს დავეხმარო. დავამთავრე ბუკის საჯარო სკოლა, ბოროქროს მედალოსანი და ახლა ჩავარე ნინოსმე ანუ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მოსამზადებელ კურსზე. აქ როგორც სამუშაო ადგილი, ანუ ობიექტი არის მხოლოდ სკოლა და კიდევ ბანკი. ბანკში მუშაობენ დაახლოებით 1-5 ადამიანი და სკოლაში 1-30 მგონი 30-მდე მასწავლებელი და ახლა ნახეთ, სხვა სამუშაო ადგილი არ არის და მე მაგალითად, ანუ ჩემი მაგალითად, მე მომავალი ექიმი ვარ და აქ არ არის საავადმყოფო და მეც რამდენად მინდოდეს რომ აქ დაბრუნება, თუ საშუალება არ არის საერთოდ და რა მინდა რამდენი 10 წლის სწავლა თუ მე ფოკაში საავადმყოფო არ არის და თან მხოლოდ ნინოწმინდაში არის და ყოველდღე 30 წუთის გზა სასიამოვნო იქნება ჩემთვის თუ არა და არა მარტო სასიამოვნოა და ფინანსურ მხრიდან უნდა კიდევ ნახოთ და უყუროთ და ამიტომაც თავად მე მაგალითად ვფიქრობ რომ ამდენი წლის შემდეგ არ შემიძლია დაბრუნება. არ ვიცი, შეიძლება მე 10 წლის წინ სხვა მდგომარეობა იყოს ფოკაში და არა მარტო ფოკაში ნინოწმინდაში, მაგრამ ახლა არ ვაპირებ მართლა, იმიტომ რომ არ არის საერთოდ, არ არის საავადმყოფო და მე მაგალითად როგორც ექიმი რა გავაკეთო აქ? ანუ მომავალი არ ჩანს საერთოდ აქ. გოგოები ახლა დაიწყეს წასვლა, აი რომ ისწავლოს. ეს ჩემთვის ძალიან ძალიან კარგია, იმიტომ რომ მე მინდა რომ ყველა ისწავლოს. მაგრამ იყო დრო, როცა გოგოები 18 წლიდან უკვე ცოლად მიდიოდნენ და უკვე უნდა ბავშვები ჰქონდეს და ბავშვებთან უნდა დაუჯდეს და მე უფრო ძნელი იყო. ახლა მიდიან სასწავლად. ჩვენ უნდა დავესწაროთ ყველაფერი სწავლაც და მუშაობაც, მშობლებთან. ეს არის მნიშვნელოვანი. აი, სახში ვაკეთებ ყველა საქმიანობას, ვიდრე სახში გავაკეთოთ, ან დაიქნება სახში რომ ალაგოს იქ სახლი, ძმა ის ბოსელში არის დახმარება. თუ ისე არ არის რომ ძმაც არ აქვს და არის დამიდის დახმარება. იმიტომ რომ мама არის რუსეთში საზღვარგარეთ, არ აქვს ნიშნავასად იქნება რომ ფული იმუშაოს და ჩვენ ვიცხოვროთ. ჩემთვის სწავლა არის მნიშვნელოვანი. ძალიან მინდა გიდობა მიჭირს, მათემატიკა მიჭირს და მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანი, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია და ჩემ საქმისთვის რაც მნიშვნელოვანია, გიდობისთვის. მე ეს ძალიან კარგად ვსწავლობ.